თანამედროვე სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანია სწორ დროს, სწორ ადგილას ყოფნა, შესაბამისად სწორი კარიერის დაგეგმარება. თავს მსოფლიოში განათლებიდან დასაქმებაში გადასვლა, პირველი დასაქმება, წარმოადგენს ყველაზე დიდ გამოწვევას სტუდენტებისთვის და კურსდამთავრებულებისთვის. დღეს ისეთი დრო დადგა, როდესაც ადამიანმა უნდა განსაკუთრებული ძალისხმევა გააკეთოს იმისთვის, რომ თავისი ადგილი დაიმკვიდროს, იმიტომ რომ კონკურენცია არის გაცილებით უფრო დიდი, ვიდრე ჩვენ ამას ადრე ვუყურებდით. წარმატებული ქართველი ახალგაზრდა დღეს არის წარმატებული ქართული ბიზნესი ხვალ. ეს იმის მანიშნებელია, რომ განათლება, გამოცდილება, ახალი ცოდნის შეძენა ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ თანამედროვე საქართველო და თანამედროვე ბიზნესი ავაშენოთ. ფაქტია, რომ დღეს ბიზნესში არის შიმშილი კვალიფიციური კადრების. შესაბამისად სტუდენტებს აქვს შესაძლებლობა ადგილზე გაეცნონ სამუშაო პროცესები. პროექტში მონაწილე სტუდენტები გაივლიან სტაჟირებას და ესწრებიან მასტერ კლასებს. გაეცნობიან, როგორ ხდება შრომის ბაზარზე ადგილის დამკვიდრება, შენი უფლებების დაცვა დასაქმებულის რანგში. პროექტის ფარგლებში სტუდენტები გაივლიან სამთვიან ანაზღაურებად სტაჟირებას, რაც მათ წარმატებას უზრუნველყოფს პროფესიულ გზაზე და ცხოვრებაში. ერთია, როდესაც წიგნებში ჩაღრმავდებით და თეორიულ ცოდნას შევიძენთ, მეორე არის, რომ პრაქტიკულ ცოდნას ვიძენთ, ხელით შევეხებით რაღაც ფიზიკურ გარე სამყაროს, იქიდან ვღებულობთ ცოდნას და ეს ცოდნა შეიძლება ძალიან ხშირად შეუცვლელი და უფრო ღირებულიც კი იყოს. კრიტიკულია, რომ ახალგაზრდა თაობას მიეცეთ საშუალება განვითარდეს. მათგან მოდის დიდი იდეები, რაც თითოეულ კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენს კომპანიაში თავისი კარიერა ძალიან ბევრმა ადამიანმა სტაჟირებით დაიწყო. ვფიქრობ, რომ ეს პროექტი არის საუკეთესო შესაძლებლობა პირველი პრაქტიკული გამოცდილების მიღებისა სტუდენტებისთვის და ეს აუცილებლად შეუწყობს ხელს მათ დასაქმებას. პროექტში მონაწილე სტუდენტებს საშუალება მიეცემათ შეხვდნენ წამყვანე HR-ებს, რომლებიც გაარკვევენ დასაქმების ბაზრის სპეციფიკაში და სტაჟირების პერიოდში მათ ექნება საშუალება პასუხი მიიღონ ყველა იმ შეკითხვაზე, რომელიც საინტერესოა მათთვის მომავალი დასაქმების პერსპექტივის თვალსაზრისით. უნდა წავახალისოთ სტაჟირება და შესაძლოა არამხოლოდ გუნდის წევრი მივიღოთ, არამედ მივიღოთ ადამიანი, რომელსაც არამხოლოდ აქვს ოცნება, რომ შენ ცვალოს სოფლიო, არამედ რეალურად შეუძლია ასეთი გააკეთოს. კონცენტრაცია, დისციპლინა, მოთმინების უნარი, აი ამ სამი კომპონენტის ერთობლიობა არის ის, რასაც თქვენ აუცილებლად ისწავლით და სტაჟირების პროგრამის ფარგლებში მე ყველას გისურვებთ წარმატებას. პროექტი განხორციელდება საქართველოს 5 რეგიონში. თუ ხარ სტუდენტი ან კურსდამთავრებული და გსურს მიიღო ისეთი პრაქტიკული გამოცდილება, რაც შენი კარიერისთვის მნიშვნელოვანი საფეხური იქნება, ეს არის უნიკალური შესაძლებლობა ჩემთვის და შენთვის. გახდი 100 კანდიდატიდან ერთ-ერთი. პროექტი ხორციელდება USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის ფინანსური მხარდაჭერით, ინსტიტუციური და შესაძლებლობების განვითარების ცენტრის ICDC-ის მიერ.